ხრათრომ ძალიან ძიმე და უჩვეულო დღე იყო გუშინ ჩემთვის. Არა მარტო ჩემთვის, არამედ ჩემი ოჯახის ყველა წევრისთვის და ალბათ ორი დღით ადრე რომ გეკითხათ, მე ვერც კი წარმოვიდგენდი რომ შეიძლება ოდესმე ასეთი ტიპის ისტორიაში ამომეყო თავი. ჩემთვისაც ყველაფერი ვითარდებოდა ძალიან მოულოდნელად. Ხანდახან ფიქრობდი რომ ეს ჩემს თავს არ ხდებოდა, რაც გუშინ გადახდა მე ზოგადად აზერბაიჯანში და რაც შეეხება კითხვას მივიღე თუ არა რამე განმარტებები საელჩოსგან. Არა, არანაირი განმარტება არ მიმიღია. Მე დღეს მთელი დღის განმავლობაში ცდილობდი დავკავშირებოდი აზერბაიჯანში საქართველოს ელჩს ბატონ თამას, მე მგონი თეიმურას, მაგრამ სამწუხაროდ ამას ვერ მივაღწია. Მე ვრეკავდი მის მობილურ ტელეფონზე, მე ვცდილობდი რომ დავკავშირებოდი მის სამდივნოს და ვიღებდი პასუხს რომ დარეკეთ 15 წუთში, დარეკეთ 10 წუთში, მაგრამ ჩემი ყველა მცდელობა იყო აბსოლუტურად უშედეგო. Მე არც მიკვირს, ალბათ გულში ჩვენს ელს სხვენია იმის გამო, რაც მან გუშინ ჩაიდინა და ნამდვილად უნდა სხვენოდეს. ეს არის ალბათ ქრესტომათიაში შესატანი გაკვეთილი, როგორ არ უნდა იქცეოდეს დიპლომატი და გასაგებია რომ ის ვერ მოდის ტელეფონთან, რომ მე გამცეს პასუხი, რაზე დაყრდნობით მომაყენა გუშინ. ამხელა დარტყმა მე, ბატონ ზურაბ ჯაფარიძეს, რაზე დაყრდნობით განაცხადა, რომ ჩვენ მოგქონდა $1,000,000, მოგქონდა ელექტროშოკები, ის ალბათ ვალდებულია რომ დაასახელოს წყარო. მე მას ვეძებდი გუშინ აეროპორტში, როდესაც გავიგე ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ელჩმა დაადასტურა თითქოს ჩვენ ვიყავით დაკავებულები. სწორედ იმ დროს, როდესაც ელჩი ამბობდა რომ ჩვენ დაკავებულები ვართ, ჩვენ ვიყავით ქალაქის ცენტრში ერთ-ერთ კაფეში, ვსადილობდით და შემდეგ გვეჩქარებოდა და მივდიოდით აეროპორტში და მე ვცდილობდი დავკავშირებოდი და მეკითხა რა საფუძველი ჰქონდა მას ამ განცხადებების, მაგრამ რა თქმა უნდა ვერც ბაქოში მე ჩვენს ელს ვერ დავუკავშირდი. ეს არის მისი მხრიდან აბსოლუტურად უსინდისო საქციელი. დეპუტატს რომ თავი დავანებოთ, ჩვეულებრივ ადამიანს, როდესაც შეიძლება რაღაც უჭირდეს, ინფორმაციის გადამოწმება კი არ უნდადეს, უჭირდეს, მე მგონი ელჩის მოვალეობა რომ მივიდეს, მას დაელაპარაკოს და მოისმინოს მისგან რა პრობლემები აქვს უცხო ქვეყანაში, ამის სანაცვლოდ ჩვენ ელჩი დაგვემალა სამწუხაროდ. მაგრამ ის მესაზღვრეები, რომლებიც ჩვენ გვესაუბრნენ და სწორედ ელჩის საფუძველზე ძალიან მკაცრი შემოწმების გავლა მოგვიწია, ისინი გვეუბნებოდნენ რომ საელჩოს ბევრი წარმომადგენელი იყო მისული სწორედ ჩვენი რეისის დროს აეროპორტში და ისინი ყველანაირად ცდილობდნენ დაერწმუნებინათ აზერბაიჯანელი მესაზღვრეები რომ ჩვენ იქ დავეკავებინათ.